Chuma. Ara, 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 trop. Kide srots ari. 10 ცოცხლი, ეგ მოკალი მარცხნივ, როგორც კი შეყვარ მარცხნივ. საიტა გამოწერი, ბიჭო. ჩუ, კაცია. თხო, არა. ჩემი დედა შემეციესაც მოვკალე ბიჭო. რა მოკალე სმაილს ეს გამოედიტო. რა? აუ, გარაკი. რაიმე, ყველა მოკალი ზანგი. ამას ბიჭო, იმარო ის ჩართო, უტირო ჩართო, ხო ასღა დაუშე, ტიპი ყარია. თქო და გამორთი, ხო ტიკაცი ყავ და სპორტ რა ვიცოდი რო გადარჩებოდა და გამოუდი ოზიშვილი. ვაიმე, ვაიმე. აუ, ალტის ამაკ ჩართული. NVIDIA's program. Schengen. კიდია, კიდია ერთი. მარცხნე ყავს. მარცხნე ყავს. კაიქიც. ერთი გადარჩა. დედას უთხრავთ ბიჭო, მიშველე.